მოგესალმებით, ტია ჯიზე. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე ბოლო დროის გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს და ცილისწამებლური კომპანიის შესახებ საუბრობს. არაფერი შეიძლება იყოს ისეთი ამორალური, როგორც ადამიანურ ტრაგედიასთან დაკავშირებით მოგონილი ამბების გამოყენება პოლიტიკური რევანშისათვის. ჯერ ახალგაზრდა 19 წლის გიორგი შაქარაშვილის საქმის დაკავშირებას სცადეს ბიძინა ივანიშვილთან და ყველაზე წმინდას ოჯახს შულს მიადგნენ, რა თქმა უნდა უშედეგოდ მალევე გაიშიფრნენ. ახლა ოღონდ იგივე გაიმეორონ და ასევე გარდასრულ ადამიანს თამარ ბაჩალიაშვილს მიაყენეს მძიმე შეურაცხყოფა. დააბრალეს დანაშაული და თქვეს, რომ მან ბერეს კომპიუტერში შეაღწია. სხვა მიზანი არასოდეს ჰქონიათ, არც ახალგაზრდები ადარდებთ, არც გამოძიების. მიზანი რევანში. სამიზნე კი ბიძინა ივანიშვილია. აქამდე არინდობდნენ ცოცხლებს და ათას საშინელებას აბრალებდნენ. ახლა უკვე გარდაცვლილებსაც აღარ ერიდებიან. მორალურ სტანდარტებზე საუბრისას თავი რომ დავანებოთ ისეთ პრიმიტიულ ვერსიებს და სპეკულაციებს თავაზობენ ხალხს, რომ ჩანს ძალიან ცუდი წარმოდგენა აქვთ ქართულ საზოგადოებაზე და ქვეყანაში მცხოვრები ადამიანების გონებრივ შესაძლებლობებზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ასე არ მოიქცეოდნენ. აბსოლუტურად ყოველსვალია საზოგადოების თითოეული მოქალაქის და პირველ რიგში ჩვენი ხელისუფლების, რომ ერთის მხრივ მაქსიმალურად შევამციროთ მსგავსი შემთხვევების რისკები, ძალადობა, ქუჩის დანაშაულები და ასე შემდეგ. მომხდარ შემთხვევებს რა თქმა უნდა სრულყოფილი გამოძიება სჭირდება, რაც კეთდება კიდეც. მეორე მხრივ კი ტყუილი და სპეკულაცია, განსაკუთრებით ასეთ თემებზე, უნდა იყოს უდიდესი ცირცხვილი და საზოგადოების უმწოვესი რეაქციით ფასდებოდეს. წერს სოციალურ ქსელში ოფიციალურ გვერდზე მამუკა მდინარაძე. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერა და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დაალაიქეთ და გააზიარეთ.